პლასტმასის ნარჩენები, პოლიეთილენის პარკები, ვადაგასული საკვები პროდუქტები. ნაგავი თბილისის ზღვის თითქმის მთელ სანაპიროზეა მიმოფანტული. მათი ნაწილი წყლის ზედაპირზე ცდივდივებს. ტალღებს ნაგავი ნაპირისგან შორს მიაქვთ, რაც კიდევ უფრო ართულებს ტერიტორიის დასუფთავებას. ვერაფრით ვერ ამოვხსენი ის გარემოება, ვის შეაქიქ ნარჩენი, იმიტომ რომ წესთა რიგით იქ მარტო მანქანებით შედიან ძირითადში და ალბათ ისინი ყრიან, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს მორფოლოგია რო ვნახო ნარჩენის, თქვენ გაგიკვირდებათ. ესე იგი ოჯახის ჩუსტები, ტუალეტები, ყველაფერი გვინახავს თბილისის ზღვაზე, რასაც ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ შეიძლება ადამიანი მას შემოიტანოს, თითქოს იქ დასახლება ახლოს ესეთი არ არის. ზოგადად მიუხედავად მთელი ასე ვთქვათ 12 წლიანი ეპოპეისა საქართველოს ძალთა მოძრაობის ნარჩენებთან დაკავშირებით, მე ვერ ვიტყვი, რომ საერთოდ ძალიან მძიმეთა გვაქვს, მაგრამ არც ძალიან კარგათა გვაქვს სიტუაცია. მიუხედავად ყველაფრისა, ნარჩენების მართვის სისტემა მოითხოვს გაუმჯობესებას. დღეს საქართველოში გარემოს დაბინძურების პრობლემა კვლავ აქტუალურია. პანდემიის პერიოდში ნარჩენების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდა. რეკრეაციულ ზონებში მრავლად არის დაყრილი სამედიცინო პირბადეები თუ სადეზინფექციო საშუალებების კონტეინერები. თუმცა ჩვენ მარტო ესე ვერ პასუხისმგებლობას ვერ გადავაბარებთ მთლიანად სახელმწიფოს, რომ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ნარჩენების განთავსებაზეა საუბარი და გადაყრაზე ესე უხეშად რომ თქვა და არალეგალური ნაგავსაყრელების გაჩენაზე, აქ თითოეული ჩვენთაგანის, როგორც მოქალაქეების პასუხისმგებლობაც ძალიან მნიშვნელოვანია. გარემოს დაცვითი ორგანიზაციის წარმომადგენელი ასევე საუბრობს, თუ როგორ შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა. ჩვენ ორგანიზაციას რამდენიმე წელი უკვე აქვს ეგეთი კამპანია Keep Georgia Beautiful, რომლის ფარგლებში კერძო კომპანიები, ასევე სამოქალაქო ორგანიზაციები და ზოგადად საინიციატივო ჯგუფები ახდენენ ტერიტორიების ეგრეთ წოდებულ შვილებას, აი განსაკუთრებით სადაც ხშირად ხდება ხოლმე დაბინძურება, ამ ტერიტორიების შვილება ხდება და ეს გულისხმობს, რომ რაღაცა პერიოდით ისინი იღებენ ამ ტერიტორიაზე პატრონაჟს, მიდიან, ახდენენ დასუფთავებას და რაც მთავარი, აქ არის ბანერი განთავსებული, რომელიც ინფორმაციას გაძლევს რო ამ ტერიტორიაზე ზრუნვა ხდება ამ და ამ ორგანიზაციის მიერ. თუმცა ამ საკითხზე საუბრისას გარემოს დამცველები ერთხმად თანხმდებიან, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მოსახლეობაში მაინც ცნობიერების ამაღლებაა. სწორედ ამ მიზნით ჩვენი სამინისტრო, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად მუშაობს, ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროგრამებს, სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიების და სამიზნე ჯგუფებისთვის და სწორედ ამ ღონისძიებების შესაბამისად ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ ცნობიერების ამაღლებას, მათ შორის ნარჩენების მართვის მიმართულებით, რომელიც თქვენ აღნიშნეთ. რა თქმა უნდა, ეს გამოწვევა არის ბევრ სხვა გარემოს დაცვით გამოწვევასთან ერთად, თუმცა რეგულარული მუდმივი ღონისძიებებით შესაძლებელი არის, რომ ხელი შეუწყოთ ცნობიერების ამაღლებას. ამ ხრივ შემიძლია ლია თამამად თქვა, რომ ნამდვილად ბევრად გაუმჯობესებული არის მდგომარეობა გარემოსდაცვით ცნობიერების კუთხით ქვეყანაში, როგორც ახალგაზრდებში, ისევე ზრდასრულებში. თამარ ალადაშვილის თქმით, ძალიან მნიშვნელოვანია გარემოსდაცვის პრობლემებზე მოსწავლეები და სტუდენტები ფიქრობდნენ და სამოქალაქო აქტივიზმში სწორედ ისინი იყვნენ ჩართულნი. დედამიწა არის ჩვენი პლანეტა, სადაც ცხოვრობთ და უნდა მოვუფრთხილდეთ, როგორც ჩვენმა ერთ-ერთმა მოსწავლემ გვითხრა სწორედ შეხვედრაზე, უნდა მოვუფრთხილდეთ იმისათვის, რომ ის მოგვიფრთხილდეს შემდეგ უკვე ჩვენ.